და რაც თავარი ან ჩვენი საჩუქრები ხახნა ეს არის ძალიან ლამაზი და კაშკაშა ჰედსეტი გეიმინგისთვის თავისი მიკროფონიც აქვს ჩამოიცნეთ ყურებზე და ითამაშებთ თქვენთვის საყვარელ თამაშებს ეს კი ჩვენი VR ჰედსეტი რომელიც ყველამ ძალიან კარგად იცის დიდი ახსნა არის საჭიროება ჩადებთ ტელეფონს და VR კონტენტში გადაეშვებით ეს კი ჩვენი მაუსი gaming mouse-ი ისე დავიხვი ხელზე ვიღაცის მოხრჩობა მინდა გეგონება. ინთება სხვათაშორის ხახნო და ძალიან კარგი DPI აქვს თამაშებში დაგეხმარებათ. Counter Strike-შიც კარგად თამაშობს. 200 ლარიანი Bluetooth ყურსასმენები არ დამიმარდეს. გახსნით არ მაქვს. იმიტომ რომ აუცილებლად მხოლოდ მფლობელმა უნდა გახსნას ეს იმდენად ლამაზი, იმდენად ხარისხიანი და იმდენად კარგი ყურსასმენებია. სხვათაშორის 200 ლარიანს გახსნა. ეს ჩვენი მთავარი პრიზი და ესეც 100 ლარიანი JBL-ის Bluetooth დინამიკი. ჩაიგდეთ ჩანთაში, იმოგზაურებთ და ყველგან სადაც კი იქნებით მოусმენთ თქვენთვის საყვარელ მუსიკას. ისე კი ვიფიქრე კომენტარები დავბლოკო და მარტო ჩემი დავწერო მეთქი, მაგრამ არ გამოდის. ვიდეოს დაწყებამდე მინდა ყველა გაგაფრთხილოთ, რომ ნუ შეეცდებით მის გადახვევას. ვიდეოში გათამაშების პირობები ისეა განაწილებული, რომ შესაძლებელია თქვენ გამოტოვოთ რომელიმე პირობა და უბრალოდ ვერ მიიღებთ მასში მონაწილეობას. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება ვიდეოს უყურეთ სრულად ყოველგვარი გადახვევის გარეშე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. რატომ უნდა დარეგისტრირდე Taobao G-ზე და რატომ უნდა გამოიყენო Taobao G-ის მომსახურება? პირველი, ჩინეთიდან ჩამოდის ამანათები 10 დღეში. მეორე, არანაირი მოცულობითი წონა, მხოლოდ ზუსტი წონა და $8. რაც შეეხება $8. ქვემოთ ვიდეოს ქვეშ კიდევ ერთი საჩუქარი მაქვს პირადად მე მომზადებული თქვენთვის გამომწერებისთვის. ჩადით დესკრიფშენში აუცილებლად დარეგისტრირდით ამ ლინკიდან და მთელი ცხოვრების განმავლობაში Taobao G ჩამოგიტანს ამანათებს $7 ნახევრად 1 კილოგრამს. ეს ლინკი იმოქმედებს 15 დღის განმავლობაში. მესამე, Taobao G საქართველოს ტერიტორიაზე ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ სოფელში, ნებისმიერ დასახლებაში, მთის ძირში თუ კენწეროზე უფასოდ მოგიტანთ ჩამოტანილ ამანაც. ეს ყველაფერი შედის ჩვეულებრივად წონის საფასურში და ადგილზე მოტანა უფასოა. არა აქვს მნიშვნელობა სად ცხოვრობ და უფრო მეტიც. აპლიკაციის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ კურიერი დაინახოთ GPS-ზე და შეგიძლიათ მიუთითოთ კურიერს, რომ ამ წუთას იმყოფებით თქვათ აი აქ რუსთაველის მეტროსთან და კურიერი მოგაწვით თქვენ ამანაც ზუსტად იქ სადაც ეტყვით. შემდეგი პლუსი, თოდესაც აი იმ ჩინური საიტებიდან თქვენ ელოდებით 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, 4 თვე, თვეები გითეთრდებათ, შვილები გიჩნდებათ, შვილები და მაინც ამანათი კიდევ გზაშია. და რაც მთავარია, კიდევ ერთი ყველაზე მთავარი. როდესაც თქვენ კიდულობთ ჩინურ საიტებზე, თქვენ არ გეძლევათ tracking კოდი. Tracking კოდის მოცემის შემთხვევაშიც კი მაინც ის რეალურად არ იტრეკება. გადის ერთი კვირა, ორი კვირა და შემდეგ დაიწერება, თქვათ, Gearbest-ის შემთხვევას გეუბნებით ამ Banggood-ის იგივენაირია. ორი კვირის ან სამი კვირის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ჩინეთის აეროპორტშია ისევ. შემდეგ კიდევ დაიკარგება ეს ამანათი, tracking კოდი აღარა ჩანს და ორი თვის შემდეგ კი აღმოჩნდება, რომ ეს ამანათი სადღაც Heathrow-ის აეროპორტშია და გადის აი ესე თვეები და რეალურად tracking ნომერი არ იტრეკება. რაც შეეხება Taobao G-ს ხალხო, ყოველდღიურად, ყოველ საათობრივად, ყოველ წამიერად tracking-ის ნახვა შეგიძლიათ და აბსოლუტურად დეტალურად ჩანს ყველაფერი იმ წუთას, იმ მომენტში თქვენი ამანათი სად იმყოფება. სხვათაშორის ესეც აღსანიშნავია, როდესაც თქვენ tracking ნომერზე ხედავთ ნებისმიერ დროს, შედიხართ და სულ მუდმივად განახლებულია ეს tracking-ი და ინფორმაცია გაქვთ თქვენი ამანათი სად იმყოფება, რა ადგილას და რამდენ ხანში ჩამოგივათ ზუსტად. 10 დღეში ხახნა ჩინეთიდან ნებისმიერი ამანათი $7 ნახევრად ჩამოგიტანე თუ დარეგისტრირდებით
აი ამ ლინკიდან. ეს არის ჩემი პირადი საჩუქარი გამომწერებისთვის და ჩემი სიყვარულის გამოხატვა. როგორ გამოვიწეროთ ჩინური პროდუქცია ყველაზე იაფად? Taobao.com. ეს არის ჩინური საიტი, რომელიც ძალიან ბევრისთვის უცნობია და მხოლოდ იმიტომ, რომ იქ ყველაფერი ჩინურ ენაზეა. დღეს მე გასწავლით ჩინურ ენას. Taobao.com-ზე, როდესაც მე დავათვალიერე რაღაც ნივთები, Xiaomi Mi 9 ახალი ტელეფონი, 664 გიგაბაიტიანი ვერსია, $500 ღირდა ჩვენს Gearbest-ზე და სხვა მსგავს საიტებზე, ხოლო Taobao.com-ზე $70-ით კიდე უფრო იაფი ღირდა ეს ტელეფონი და სხვათა შორის აი $70-ით იაფი ტელეფონი იყო 628 გიგაბაიტიანი. რატომ არის ესეთი სიაფე Taobao.com-ზე? ჩვენს Banggood-ს, Gearbest, AliExpress და მსგავს საიტებს ფასთამატი გაცილებით მეტი აქვს ვიდრე Taobao.com-ს. ისინი ორიენტაციას იღებენ, რომ გაყიდონ თავისი პროდუქცია უცხო ქვეყანაზე და არა ლოკალურად ჩინეთში. შესაბამისად, ისინი გაცილებით მეტი ფასნამატით ყიდიან აი ამ ყველაფერს და როდესაც თქვენ დაინახავთ გრანდიოზული ფასდაკლება და 70%-იანი სეილი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი ტყუილი, იმიტომ რომ 70% უწერია სეილი, მაგრამ რეალურად რაც ადრეა დომას ეს ფასები დაკლებულია შეიძლება $100-დან $3 ან $8 და ასე შემდეგ. მაგრამ ვიზუალურად როდესაც თქვენ ხედავთ იქ 70%-იან ფასდაკლებას, გონიათ რომ მართლა ამდენი აკლია. Taobao.com კი პირიქით ორიენტირებულია ჩინელებზე და უშუალოდ ლოკალურ გაყიდვებზე ორიენტირებული. შესაბამისად, ჩინელმა ძალიან კარგად იცის კონკრეტულად ეს პროდუქცია რა არის ჩინეთში და იმაზე მეც არ გადაიხდის, ვიდრე ის რეალურად ღირს. აქედან გამომდინარე, Taobao.com-ზე ყველაფერი არის ძალიან იაფი. რაც შეეხება პროდუქციას, აბსოლუტურად იგივე პროდუქციაა განთავსებული, რომელიც აი ამ ნებისმიერ საიტებზეა და აბსოლუტურად იგივე არჩევანია თქვენს წინაშე გადაშლილი. სულ რაღაც 10 წუთი გასაჭიროებათ აი ამ რეგისტრაციისთვის, იმიტომ რომ Taobao.com-ს არა აქვს რეალურად ინგლისური ან რუსული ენა, თუმცა ძალიან ბევრისთვის ინგლისურიც და რუსულიც ჩინურია იგივე და აქედან გამომდინარე, ჩვეულებრივი ჩინური გირჩევნიათ ისწავლოთ აი ამ 10 წუთში, რაშიც მე დაგეხმარებით, ვიდეო მაქვს გაკეთებული და უბრალოდ უყურეთ. Copy paste-ის დონეზე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ რეგისტრირდებით და თქვენს წინაშე აი ამ უზარმაზარი საიტის პროდუქცია გაქვთ გაცილებით იაფად ვიდრე სხვა ჩინურ საიტებზე. და რაც მთავარია, ეს ყველაფერი ჩამოგივათ 10 დღეში, როდესაც დარეგისტრირდებით Taobao.com-ზე. შევდივართ საიტზე Taobao.com და ვაჭერთ რეგისტრაციას. რა თქმა უნდა, ყველაფერი ძალიან მარტივია, უნდა შევიყვანოთ ჩვეულებრივად ტელეფონის ნომერი და მიიყვეთ step by step, ესე ვთქვათ ნაბიჯ-ნაბიჯ. დავაჭიროთ რეგისტრაციას და გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. დაუდასტურეთ მობილურზე მასული SMS კოდი 916 ესე და დავაჭიროთ რეგისტრაციას. ეხა კი გამოვიდა უკვე ჩვეულებრივი შესავსები ანკეტა, რომელიც ძალიან მარტივია. ჩავწეროთ nickname-ი, თქვათ. შტი. სახელი. Nickname-ი იყოს Mikhail. სახელიც Mikhail და გვარი CH ვილი. კი ბატონო, პირადი ნომერი. გადავიდეთ რეგისტრაციაზე და დავაჭიროთ სახელი ლათინურად. კი ბატონო, Mikhail. გვარი ლათინურად. Sitsiashvili. პირველ შემთხვევაში სახელი ქართულად, გვარი ქართულად. შემდეგ მეორე ხაზში წერთ სახელი ლათინურად, გვარი ლათინურად და აი აქ უკვე იწერება პირადი ნომერი.
განახლება. წავედით შემდეგ ნაპირზე. ეხლა კი ჩვენ აი ამ საიტმა უნდა მოგცეს ესე ვთქვათ ჩინური მისამართი. გადავიდეთ ხალხნო თავარზე. აი ეს არის ჩვენი მთავარი მენიუ. აქ ჩვენ გვაქვს მოცემული ჩინური და ამერიკული მისამართი. ტაობაოჯი ჩვენ გვთავაზობთ ამარათების ჩამოტანას როგორც ჩინეთიდან, ასევე ამერიკიდან. ამასთანავე თქვენ ერთად გეძლევათ ამერიკის მისამართიც, რომელიც ვილმინგტონშია განთავსებული. ამერიკულ მისამართთან ერთად გვაძლევენ ჩინურ მისამართს, რომელიც ჩვენთვის არის ყველაზე საინტერესო და რომელსაც ეძღვნება სწორედ დღევანდელი ვიდეო. გადმოდივართ თავარში, შევდივართ ჩინეთის მისამართში, აი აქ, და ეხა იწყება ყველაზე მთავარი და საინტერესო. Ну შეგეშინდებათ ხახნა, ეს არის ძალიან მარტივი რეგისტრაციისთვის და არ არის საჭირო ამ ყველაფრისთვის იცოდეთ ჩინური. დამერწმუნეთ, თქვენ შეავსებთ ერთადერთ აი ამ ყველაფერს და შემდეგ შედიხართ ტაობაოზე, ტაობაო.com-ზე და იძენთ ნებისმიერ საქონელს. ყველაზე იაფად რაც შეეხება რეგისტრაციას ტაობაო.com-ზე. და შემდეგ როგორ შევიყვანოთ აი ეს მისამართი და როგორ დავარეგისტრიროთ ტაობაო.com-ზე. იმ შემთხვევაში თუ მაინც გაგიჭირდათ რომელიმე საიტზე რეგისტრაცია ტაობაო.gz-ზე ან ტაობაო.com-ზე, გაცნობებთ მეგობრებო, რომ ტაობაო.gz-ს ყავს შესანიშნავი საპორტი. უბრალოდ აიგეთ ტელეფონი და დარეგეთ მათთან. ისინი ნებისმიერი გზით და საშუალებით დაგეხმარებიან საიტებზე რეგისტრაციაში. თქვენ გეძლევათ დაახლოებით ერთი კვირა იმისათვის, რომ მოასწროთ ყველამ დარეგისტრირება, ჩაწეროთ კომენტარებში აუცილებლად თქვენი ოთახის ნომერი 1 2 3 4 5. 5 საჩუქარს შევარჩევთ რანდომაიზერის მეშვეობით და სწორედ ის ოთახის ნომრები იქნება გამარჯვებული, რომლებიც მიწერილი იქნება ჩვენს კომენტარებში. თქვენი ტაობაოს ოთახის ნომერი მიაწერეთ კომენტარებში. შემოდივართ საიტზე taobao.com. შეხედეთ taobao.com. ნურაფრის ნუგეშინიან. ეს არის უმარტივესი მეთოდი, რომელსაც მე აგიხსნით და ძალიან მარტივად შეგვიძლია ამ ყველაფრის გაკეთება. Ну, უყურებთ ჩინური იეროგლიფებს და აუცილებლად შეეცადეთ ეს საიტი გახსნათ Chrome ბრაუზერში. შეხედეთ რა მარტივია. Chrome ბრაუზერს აქვს ესეთი უნიკალური ფუნქცია. ნებისმიერ ცარიელ ადგილას საიტზე აჭერთ მარჯვენა კლიკს და Translate to English. შეხედეთ და ძალიან მარტივად გადაგვითარგმნა მთლიანი საიტი ინგლისურ ენაზე. იმ შემთხვევაში თუ თქვენ აქ მენიუში არ გიწერიათ ინგლისური, უბრალოდ შეგიძლიათ აირჩიოთ აი აქ Options და აირჩიოთ Change language. შეგიძლიათ მიუთითოთ ქართული, რუსული და ასე შემდეგ. ქართულს ნუ მიუთითებ, წინას არ გაფრთხილებთ, იმიტომ რომ ძალიან საშინელი თარგმანია. ამიტომ ინგლისური გაცილებით გირჩევნიათ ან რუსული. აი ეს ნიშნავს რეგისტრაციას, აი ეს იეროგლიფები იყო რეგისტრაციის ნიშანი. დავაჭიროთ აი ამ რეგისტრაციას, გაგვიხსნა ახალი ჩარჩო და შეხედეთ აი აქ გვაძლევს არჩევანს ინგლისურზე. აქ უკვე უთითებთ ჩვენს ტელეფონის ნომერს. ბატონ ჩაუსვათ აი ეს, გადაუწიოთ verify-ის ნიშანი და მიიცეთ next. შემდეგ დაველოდოთ ჩვენს SMS, რომელიც მოგვივა, აი უკვე მოგვივიდა კიდევაც ძალიან მარტივად. ჩაუწეროთ 97 57 68 და მიიცეთ confirm. კი ბატონო, ეხლა უნდა ჩაუწეროთ ჩვენი password-ი და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, დარეგისტრირება წარმატებით დასრულდა, username-ი მოგცეს mikhailhd და დაუბრუნდეთ ჩვენს home page-ზე. გადავიდეთ taobao.com-ზე. ეხლა კი მოდით შევეცადოთ, შევიყვანოთ taobao.gz-ის მიერ მოცემული ჩინური მისამართი ჩვენს taobao.com-ის account-ში. გადავთარგმნოთ ინგლისურად ჩვენი taobao საიტი, აი ესე, და მოდით შევიდეთ ჩვენს პროფაილში. გადავიდეთ ჩვენს account-ში, შემოვიდოთ აი აქ და ვაჭერთ account-ს. დავალოდოთ და ეს არის ჩვენი account-ი. მოდით ისევ გადავთარგმნოთ, შევხედოთ და გადავიდეთ shipping address-ში. აი ესე.
და საერთოდ ხახნა ეს გაქვთ გასაკეთებელი ერთადერთხელ ცხოვრებაში უბრალოდ უნდა შეავსოთ და ახარჯოთ ზედმეტი 2-3 წუთი მოდით ახლა შევხედოთ აი აქ რა ხდება ჩვენს მისამართებში გადავიდეთ პროფაილში და შეხედეთ აქ ჩვენ აი ამ გრაფაში სლეშებით როგორც ხედავთ ჩასაწერი გვაქვს province state city district და street ან 1 2 3 4 4 გრაფა გვაქვს ჩასაწერი აი აქ ანუ 1 2 3 4 როგორც ხედავთ იგივენაირად არის აღნიშნული ეს ყველაფერი პირველ რიგში ვაკოპირებთ აი ამას გავაკეთოთ copy ჩამოუწიოთ აი ეს გრაფა არაფერს არ გირჩევთ და უბრალოდ კლავიატურაზე ვაჭერთ control f's ანუ find დავაჭიროთ find ჩაუსვათ ჩვენ დაკოპირებული და როგორც ხედავთ აი აქ აგვენთო სწორედ ის არჩევანი ის ქალაქი რომელიც ჩვენ გვესაჭიროება მოუნიშნოთ დავაჭიროთ შეხედეთ ჩაჯდა დაწერა სლეში და ახლა ისევ გადავიდეთ აი აქ და ჩავწეროთ შემდეგი city აირჩიოთ დავაკოპიროთ გადმოდივართ ისევ აქეთ და ისევ ჩვენს find-ში. ან თუ ჩაგიქრათ ეს find-ი, ან ესეც თუ ჩაქრა, ისე უბრალოდ ვირჩევთ. აი ამას ვაკეთებთ find-ს, ანუ control f-ს ისევ კლავიატურას და ვაკეთებთ paste-ს, ანუ წინა დაკოპირებულ სიტყვას უსვავთ. შეხედეთ აინ თუ აქაც ისევ მოიძებნა, მიუთითოთ და slash-ის შემდეგ ჩაჯდა ზუსტად აი ის 20 city რომელიც გვესაჭიროებოდა. ეხა კი დავაკოპიროთ შემდეგი, ანუ district-ი. ავირჩიოთ, მივცეთ copy და აი ესე გავყვეთ და გავყვეთ. მე უბრალოდ ჩაუდებრივად ისე ჩაუწეროთ აი აქ find-ში. შეხედეთ, ჩაუპასტეთ district-იც, აგვენთო, აი აქ უკვე არჩეული გვაქვს და ეხა კი გვესაჭიროება street-ი. დავაკოპიროთ street-იც, აი ესე, აქ თავიდან ჩაპასტეთ აი ის წინა დაკოპირებული სიტყვა. ავირჩიოთ, სტაფილოსფერი გახდა როგორც ნახეთ, მოიძებნა და ავირჩიოთ. Всё, ეს გრაფა დამთავრებულია. ეხა კი შეგვიძლია უბრალოდ გადავიდეთ და ჩავწეროთ address-ი, ანუ address line-ი. აი ეს წინა იეროგლიფები ნიშნავს ზუსტად იგივე აი ამას. ანუ ეს არ გვესაჭიროება. ტირეს შემდეგ დავაკოპიროთ აი ეს address line 1. დავაკოპიროთ უბრალოდ გავაკეთოთ paste აი აქ აი ესე და შემდეგ address 2-ს დავაკოპიროთ და ჩაუწეროთ ზუსტად აი ამ address line-ის შემდეგ. ანუ მიცეთ paste აი ესე. ჩემ შემთხვევაში ხალხო ეს არის ჩემი პირადი მისამართი, ანუ ზუსტად აი ეს MP ანუ სახლის ბინის მისამართი, რომელიც თქვენ გადამზიდავ ფილმებშიც გაქვთ იგივენაირად და ნუ გაიმეორებთ ზუსტად ჩემ აი ამ ციფს ნუ ჩაწერთ. თქვენთვის ყოველთვის იქნება ინდივიდუალური, რომელსაც მოგცემთ კომპანია ტაობაოჯი და ამიტომ დააკოპირეთ ხოლმე ხოლმე აი ეს თქვენი address 2. აი აქ ჩვენ უნდა ჩავწეროთ zip კოდი. გადავდივართ zip კოდზე, აი ესე ვაკოპირებ zip კოდს, ეს რა თქმა უნდა საერთოა, უცვლელია. გავუკეთოთ paste, აი აქ და შემდეგ უნდა ჩავწეროთ სახელი და გვარი. და ვაკოპირებ ტელეფონს უბრალოდ აი ამ ციფრებს ხოლმე და არა აი ამ +86, იმიტომ რომ +86 უკვე ჩაწერილია. ჩავპასტოთ უბრალოდ აი ის დანარჩენი ციფრები. შემდეგ უკვე ჩაუსვნოთ აი ამ ნიშანს და ვაჭერთ დადასტურებას. სულ ეს არის ხოლმე რეგისტრაცია წარმატებით ჩაიარა. როგორც ხედავთ, მისამართი უკვე დამატებულია, ყველაფერი განახლებულია და ესეც ჩვენი ჩინური იეროგლიფები, რომელსაც ყველაზე ძალიან გეშინოდათ. არც თუ ისე ძნელი ყოფილა, ხოლმე ძალიან მარტივია და ეხლა მოდით გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. არ დაგავიწყდეთ
დაამატოთ თქვენი პირადი მისამართი, სადაც ცხოვრობთ რეალურად, დაამატოთ თქვენი საცხოვრებელი მისამართი, აი აქ, ჩემი მისამართის დამატება და ჩემ შემთხვევაში მე დავამატებ ჩემ საცხოვრებელ მისამართს, რა თქმა უნდა. ქალაქი თბილისი. მონიშნავთ შემდეგ თქვენ კორპუსს, აი ესე თქვათ და მიუცეთ დამატება. ჩვენი მისამართი დამატებულია. ეხლა კი მოდით ნახოთ რამდენად იაფია პროდუქცია. შევეცადოთ რაიმე ტრაიპოდის ყიდვა. ეს ტრაიპოდი მოუძებნე ბენგუძეც და მოუძებნე აი აქ Taobao.com-ზე. Taobao.com-ზე მოდით შევადაროთ ფასები და მოდით ნახოთ რამ ხელა სხვაობას მოგცემს ჩვენი Taobao და Banggood-ი. შეხედეთ Banggood-ზე ღირს 16.68. ამას კიდევ ემატება დოლარი და 54 shipping. მოდით გადავიდეთ ახლა Taobao.com-ზე. დღეს არის 18 აპრილი, ხუთშაბათი. დავიწყოთ შეძენა. გადავთარგმნოთ ინგლისურად, თუ გიჭირთ მაინც და მაინც ორიენტაცია, თუმცა ძალიან ესე ვთქვათ ინტუიტიურია, იმიტომ რომ add to cart აი ესეთი ფერის ღილაკია. ავირჩიოთ add to cart, მივცეთ და დავამატოთ კალათაში. როგორც ხედავთ, აი ეს არის ჩვენი კალათა, კალათაში დამატებულია, გადავიდეთ კალათაში და ამისათვის უნდა მოვნიშნოთ ჩვენი პროდუქტი, აი ესე და გადავიდეთ შემდეგზე, ანუ next-ი. შეგიძლიათ გადათარგმნოთ ინგლისურად ან პირდაპირ გაუყვეთ next-ებით. გადმოვედით დადასტურების გვერდზე, შეგვიძლია ასევე მივცეთ თარგმანი, აი ასე და ეს უბრალოდ შეგიძლიათ დატოვოთ ცარიელი, იმიტომ რომ ჩაოლებრივი კომენტარია იმისათვის, რომ მიწეროთ თქვათ გამყიდველს რაიმე შეფუთვა, შეცვალოს ან მსგავსი რაღაცა, ნებისმიერი კომენტარი, რომელიც შეგიძლიათ დატოვოთ აბსოლუტურად ცარიელი. არც არანაირი მნიშვნელობა არ ენიჭება ამ ყველაფერს. ჩვენ ფასი დაგვეწერა 45 იუანი. 45 იუანი არის 6 დოლარი. 6 დოლარი ხახნო, 6 დოლარი და 70 ცენტი. მოდით ახლა გადავხედოთ Banggood-ს, 16 დოლარი და გადავხედოთ Amazon-ს, 21 დოლარი. 10 დოლარით იაფი გამოგვდის Taobao G-ზე შეძენა. მოდით მივცეთ Submit Order, აი ესე და გადავიდეთ უკვე ბარათის დამატებაზე. დაველოდოთ ცოტა ხანი და უკვე გადავდივართ ბარათის დამატების ადგილზე. ვადასტურებთ users შესვლას. შეგვიძლია გადავთარგმნოთ ინგლისურად იმისათვის, თუ ვერ გებულობთ რა გვიწერია და წერთ card number. მივცეთ next-ი და გადავდივართ შემდეგ ნაბიჯზე. აქ უნდა მიუთითოთ სახელი, გვარი და ასე შემდეგ. შეეცადეთ ერთი და იგივე იმეილით იყოთ დარეგისტრირებული. მივცეთ confirm order. ამანათი შეძენილია. მესიჯიც მოვიდა, ჩამოჭრილია pending shipment. აი აქ. აქ შემოსვლისას ჩვენ ხედავთ ჩვენს orders, ანუ პროდუქტს, რომელიც შევიძინეთ, გადავთარგმნოთ და გადავიდეთ order details-ზე. შეხედეთ აქ ჩვენ უკვე შეგვიძლია ვნახოთ სად იშიპება ჩვენი ორდერი. როგორც იცით, მისამართი უკვე მითითებული გვაქვს. აი ეს არის ჩვენი მისამართი, ანუ Taobao G-ის საწყობის მისამართი, რომელიც რეგისტრაციის დროს უკვე მითითებული გვაქვს. Shipping address-ი მივა, აი აქ ჩვენი პროდუქტის კიდვის საბოლოო ფასი არის 45 იუანი ხალხო. 45 იუანია ჩვენი პროდუქტის საბოლოო შენაძენის ფასი. 6 დოლარი და 70 ცენტი. გადავხედოთ Banggood-ს, 16 დოლარი და 68 ცენტი და გადავიდეთ Amazon-ზე. 21 დოლარი და 99 ცენტი. რამ ხელა სხვაობა ფასებს შორის? თქვენ უკვე გაქვთ ამის შესაძლებლობა, რომ ნახოთ, დარწმუნდეთ, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იზღა დაგვჩენია დაველოდოთ როდის მივა Taobao G-ის საწყობში ჩვენი ამანათი. რამდენ ხანში ჩამოვა, მე აუცილებლად გადავიღებ ვიდეოს, თუ როგორ მივიდა საწყობში, როგორ გამოჩნდა ჩემი ამანათი, როგორ მიენიჭა მას tracking ნომერი, როგორ დაიძრა ჩინეთიდან, რამდენ ხანში ჩამოვიდა და როგორ მომაწოდეს ხელზე. აუცილებლად გადავიღებ შემდეგ ვიდეოს, იმიტომ რომ მე თვითონაც მაინტერესებს, რამდენად შესრულდება 10 დღიანი ჩამოტანის პირობა, 10-12 დღიანი ჩამოტანის პირობა,
იმ დროს, როდესაც თქვენ ჩინური საიტებიდან ელოდებით 2 თვე, 3 თვე, 4 თვე, 5 თვე და ასე შემდეგ. ეხა კი რა შეეხება იმ კითხვას, რომელიც აუცილებლად დაისმევა. მე არ ვარ სრულწლოვანი, მე არ მაქვს ბარათი და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა დარეგისტრირდეს პიროვნება, რომელსაც აქვს პირადი ნომერი და აქვს პლასტიკური ბარათი. შედიხართ ტაობაო ჯიზე, რეგისტრაციას გადიხართ პირადი ნომრით. Plastikuri barati, Taobao Jize, Arga Sachirebat, Taobao Komze Gesachirebat, Magram, Taobao Jize, Aucilebat, Piradi Nomriani, da Srulzlovani, Pironeba, und da registriertes. Tkönches as Lebelia, Arhart Srulzlovan, Magram, Nuitsune, Tamase, Kaut, Bediko, Mamiko, da, Zma, Natesavida, Sechemdek, Ubrod, da registriert, da, Miss Sachelze, da registriert. Ayam, Mozemu, Otachis, Nomers, Ubrod, Chatzert, Ayak. კომენტარებში და თქვენ ჩათვალეთ გათამაშებაში მონაწილეობა მიღებული გაქვთ. ერთი კვირა გეძლევათ, ხახნო? ერთი კვირის შემდეგ შევდივარ რანდომაიზერზე და უთითებ აი ამ YouTube-ის ვიდეოს ლინკს. ვაჭერ რანდომაიზის ღილაკს და იქ უბრალოდ შემთხვევით კომენტარს ამოარჩევ ჩვენი რანდომაიზერი. ჩავხედავ აი ამ კომენტარს. ნახავთ, რომელი ოთახის ნომერია მითითებული და სწორედ აი ამ ოთახის ნომერის ფლობელი იქნება გამარჯვებული და მე გადავცემ აი ამ პრიზებს. რაც შეეხება პრიზების გადაცემას, რა თქმა უნდა, ერთმანეთს დავკავშირდებით და ნუ ეს უკვე ტექნიკური საკითხია და არანაირი პრობლემა არ არის. ეს გათამაშება ჩავთვალოთ რომ წვილმანია. შემდეგ კიდევ ძალიან ბევრი გათამაშებები გელოდებათ, არ მინდა წინასწარ თქვა. ხო, რაც შეეხება ტელეფონის გათამაშებას, ნუ ნერვიულობთ ხახნო, პირობა. აუცილებლად იქნება ტელეფონის გათამაშებაც, ნუ გგონიათ რომ აი ამ გათამაშებით ეგრეთ წოდებულად გავაფრიშტინე ის მეორე გათამაშება, არა ხალხო, 40,000 გამომწევის მიღწევისას გათამაშდება ტელეფონი. წარმატებები ყველას, ველოდები თქვენს კომენტარებს და ოთახის ნომრებს იმისათვის, რომ მიიღოთ მონაწილეობა გათამაშებაში. დროებით ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად, peace.